გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში აგიხსნით თუ როგორ გამოვიყვანოთ წყლის ტემპერატურის მაჩვენებელი ჩვენს ეკრანზე. მაგრამ მანამდე კი გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი დავით რენეს YouTube არხი, ასევე გააქტიუროთ ზარისხილა კი, რათა მსგავსი ვიდეოები არ გამოგრჩეთ. მარცხენა მხარეს რულზე არსებული ღილაკებით, ანუ ამათი მეშვეობით ჩვენ პირველ რიგში ჩამოვყავს და აი აქ ვაყენებთ, აი ამ შემთხვევაში ჩამოვყავს და აი ამაში შევდივართ. Mi vi evo. აი ესე. შემდეგ აი ამ ღილაკით გადავდივართ ერთხელ და პირველივეში ისევ ამ ღილაკით შევდივართ აი ამ პუნქტში. Ეხა ნახეთ რომ გაყოფილი არის გვერდი, ანუ პირველი გვერდი და მეორე გვერდი. აი აქ კი აყენებთ თქვენთვის სასურველ ფუნქციას. მაგალითად, აი ამ ქვედა ღილაკის დაჭერით იცვლება პირველი პუნქტი. აი ესე, ნახეთ. აყენებთ თქვენთვის სასურველ ფუნქციას. მაგრამ ჩემ შემთხვევაში მინდა რომ ეყენოს მაგალითად აი ეს, რომელიც ეს მაჩვენებელი არის, ანუ бенზინზე როცა მუშაობს მანქანა და მეორე პუნქტი, ანუ ეს ზოლი არის როცა დენზე მუშაობს მანქანა. გადმოგყავს მეორე მხარეს, ანუ აი ამ ღილაკით გადმოგყავს მეორე მხარეს და ვაყენებთ აი ამ პოზიციაზე და შემდეგ ისევ ქვედა ღილაკებით აი აქ ვეძებთ უკვე აი ამ წყლის ტემპერატურის ნაკს. Всё. როდესაც ეს ჩვენთვის სასურველი მენიუ დავაყენეთ, ოკეიზე დაჭერით, აი ოკეიზე დაჭერით, უკვე აი ეს გამოგვიჩნდება უკვე მთავარ მენიუთ. აი ეს იყო და ეს კიდევ ერთხელ გამოიწერეთ ჩემი არხი, დავით რენეს არხი. ასევე გააქტიურეთ ზარისხილა კი, რათა ესეთი მსგავსი ვიდეოები არ გამოგჩეთ. კიდე კარგად იყავით, მომავალ შეხვედრამდე და გისურვებთ წარმატებებს.